გულის ფეთქვა ცხელი სისხლი ფესვი მარადიული და ძირი მყარი აქ არის ფრთები ისტორიული სილამაზისა რომელსაც დრომ ვერაფერი დააკლობ უყურებ მის მშვენიერებას და გრძნობ რომ ხარ ამაყი ჩერდები საოცრების წიაღში და გეფერება წარსულიდან მონაქროლი მომავლის იმედი ისლამაზია წელიწადის ყველა დროს მას უყვარს სტუმარი და ბედნიერია როცა ეფერები სავანე უდიდესი ადამიანებისა დინჯად გიამბობს მისი ბუნება ქარტეხილებზე და სიმამაცეზე განძი სიმართლისა და სიკეთისა ბურჯი და ფესვმაგარი საგანძურად გჩუქნის მის გაუტეხელი სულის სილაღეს მიწაწყალი ჩქეფარე სისხლძარღვი ტაძრები და უძველესი ქალაქები სათნომზერით გივსებენ ბედნიერების ფიალას მიდიხარ უძირო სამყაროში და ხედავ წარსულისა და აწმყოს საოცარი დილიას ერთ სხეულში ერთ არსში ღვთით კურთხეულ მშვენიერებით შერწყმულს გესხმება ფრთები და ხდები გულქართლი ეს შიდა ქართლია, საქართველოს ულამაზესი კუთხე.